წარმოგიდგენ სამსონაზეების ოჯახს, ყველაზე მხიარულ ოჯახს საქართველოში. მამა გელა სამსონაზე უყვარს სამშობლო და ეზოში დომინოს თამაში. დედა დოდო სამსონაზე დიასახლისი არ უყვარს ინტერნეტი, იმიტომ რომ ეშინია მისი შვილი შოკა სამსონაზე. თანახმა აქორწინებამდე სექსზე ბრედ პიტთან, ოღონდ მხოლოდ ის პირობით, თუ ბრედი მას ცოლად მოიყვანს. მეორე შვილი გია სამსონაზე, 15 წლის ნიჭიერი, მაგრამ ზარმაცი, სწავლობს ქართულ ალბანურ კოლეჯში სოდნის ძალა. თუთიყუში კოტე ლაბარაკობს, მაგრამ დღეს ლაბარაკით ვერავის გააკვირვებ. ნახეთ რა პლასტიკა. ბაბუა სამსონ სამსონაზე 75 წლისა, ახლა ხანს მეორე სუტკვა დაეხნა ქალების ამბავში. ბებია უფა სამსონაზე აწუხებს ამაზოფლის უსამართლობა და რევმატიზმი. მაშასე სამსონაზეების ოჯახი განახლებული მეფეზე ძალიან მალე.